თბილისის ისტორიულ უბანში მეიდანზე მაღალი კლასის ბუტიკ ჰოტელი Maison Boutique Hotel გაიხსნა. Სასტუმრო შენობა მე-19 საუკუნეში აგებული და კულტურულ ძეგლს წარმოადგენს. Სასტუმროში, რომელიც ამჟამად 14 ნომრიანია, 3 მილიონ ლარზე მეტი ესპანური და გერმანული ინვესტიცია განხორციელდა. Ჩვენ დღეს კიდევ ერთი ახალი სასტუმრო გავხსენით, რომელსაც ჰქვია Maison Boutique Hotel. ის მდებარეობს ძველი თბილისის ნარიყალას მდებარე ტერიტორიაზე. აქვს 14 სასტუმრო ოთახი ამ ეტაპზე, თუმცა იგეგმება 25 ნომრამდე გაზრდა ამ სასტუმროში. საკმაოდ კარგი ადგილია და ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში ბოლომდე დაიტვირთება. იქიდან გამომდინარე, რომ ტურიზმი მზარდის სფეროა ჩვენს ქვეყანაში. დღემდე ინვესტირებულია 3 მილიონ ნახევარ ლარზე მეტი. მთლიანად არის ევროპული ინვესტიცია, რაც განხორციელებულია ამ სასტუმროში. არქიტექტორი არის ცნობილი არქიტექტორი იტალიელი ჰემბერტ პენარანდა. ჩვენ სასტუმროში ყველაფერი გაკეთდა ევროპული სტანდარტების შესაბამისად, ისე რომ მთლიანად შენობა როგორც ტექნიკური, ასევე დიზაინერული კუთხით აკმაყოფილებს მთლიანად ევროპულ სტანდარტებს.